ირაკლი ღარიბაშვილის აი ამ ინიციატივამ, კონკრეტულად ონლაინ კაზინოების რეგულირებასთან და შემდეგ უკვე საერთოდ გაუქმებასთან დაკავშირებით, არაერთგვაროვანი რეაქციები გამოიწვია. ყველაზე პოზიტიურად იმ ადამიანების მხრიდან შეფასდა, ვინც ძალიან ახლოს იცნობს ამ პრობლემას. Problemas, რომელიც ზოგჯერ დადის კონკრეტული ოჯახების ტრაგედიებამდე. Თუმცა ბევრი სკეპტიკოსია, ფიქრობენ, რომ ის, რაც ხელისუფლება შეეძლო ამ 9-6 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ 2015 წლის შემდეგ გააქტიურდა ყველაზე მეტად კვირიკაშვილის პრემიერობის დროს ონლაინ კაზინოებისთვის რეგულაციების გამკაცრების საკითხი. ის, რაც შეეძლო ხელისუფლებას გაეკეთებინა ამ 6 წლის განმავლობაში, რატომ გააკეთებს ახლა? თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ წამოწია სწორედ აი ახლა პოლიტიკური კრიზისის დროს ირაკლი ღალიბაშვილმა მათ შორის ონლაინ კაზინოების თემა? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. ჩემი აზრით, იმისთვის, რომ გადაეფარა ის ნიუსი, ეგრეთ წოდებული, რომელიც ბიზნეს ივანიშვილის იმ ინტერვიუს მოყვა, რომელიც ღალიბაშვილს ეხებოდა. Ჩემს მომსაც ივანიშვილის ინტერვიუს გადასაფარად მოხდა, ეს ამას ფიქრობთ? ესე მგონია, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში არ იქნებოდა სასიამოვნო ის ტალღები, რომელიც ამას მოყვა ღალიბაშვილისთვის და შემოაგდო ისეთი თემა, რომელსაც ყველა აიტაცებდა. ძალიან არასწორი თემა ცხადია, მაგრამ ისეთი თემა, რომელზედაც რაღაც საზოგადოება ილაპარაკებდა და ნებათავღელვა ახეთან მხრიდან წავიდოდა. ასევე არ გამოურიცხავ იმას, რომ რაღაც თვალსაზრისით ეს შეიძლება ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილის გადაფარვის თემაც. თუმცა მე არ მგონია, რომ ეს წარმატებული იყოს ეს თემა, არც ამის მიღების არ მჯერა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ სათამაშო ბიზნესს ყავს თავისი ლობი. ზოგადად, როგორც ჩანს, მე ვერ ხედავ ამას, აი კონკრეტულად ზართულია ეს შეამჩნიო ვინ არის, მაგრამ ვიცი, რომ არსებობს ეს ლობი და ჩააწყობენ საქმეს და საბოლოო ჯამში იქნება კაზინოებიც ყველაფერი უბრალოდ იქნება, შეიზღუდება ახალი მოთამაშეები, ნახეთ, შეიზღუდება ახალი მოთამაშეები, ახალი მოთამაშეების ეს ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ რაღაცნაირად ძველმა მოთამაშეებმა, რომელიც არიან დღეს დამკვიდრებული და დალაგებული აქვთ მეტნაკლებად ხელისუფლებასთან, რაღაცა ტიპის გავლენა შეინარჩუნონ და ახალი მოთამაშეები შეზღუდონ. მე მაინც ეს მგონია, ეს მოხდება საბოლოო ჯამში და არა ის, რომ ახლა აიკრძალოს ონლაინ კაზინოები საქართველოში, იმიტომ რომ უბრალოდ ეს სისულელეა, მაშინ ინტერნეტი უნდა აკრძალო. საქართველოს ონლაინ კაზინოები თუ არ იქნება, ითამაშებს ეს ხალხი სხვა ქვეყნის ონლაინ კაზინოებში და ეს ფული ქართულ საქართველოში კი არ დარჩება მეტნაკლებად, ანუ თუნდაც ის რომ თანამშრომლობა. ბევრი მექანიზმი არსებობს იმისათვის, რომ უბრალოდ რაღაცნაირად გააკონტროლო მაინც, ვინ თამაშობს, სად თამაშობს, როგორ თამაშობს. არ ვიცი, ლასვეგასის კაზინოში რო ვითამაშო, აქედან როგორ უნდა გამ ინტერნეტს თუ არ გამიტიშა, როგორ უნდა გააკონტროლო. და ზოგადად ღმერთმა უქნას, რომ გააკონტროლო. თქვენ იცით, რას ნიშნავს სიტყვა თავანი? კი, რა თქმა უნდა. ხო. აი თავანის ეპოქა დაბრუნდება, მეტი არაფერი არ მოხდება კაზინოების აკრძალვით. ჩვეულებრივად ადამიანები ხელზე გამაზავენ. ამ ქვეყანაში არსებობს ხალხი, რომელსაც თამაში უყვარს და ფულზე თამაშობს. იმ ხალხს თუ ლეგალურად ჯერ ვერ მოუსპობ, მართლა ინტერნეტი უნდა გაუთიშო. იაგო, თუმცა შეფასებები შესაძლებელი არსებობდეს არაერთგვაროვანი, მაგრამ თავისთავად სტატისტიკა, უტყუარი მონაცემები, რომელიც გვაქვს, ხომ ცხადყოფს იმას, რომ ახლა მოხდებოდა რომელიმე თემის გადასაფარად, ამ საკითხის წინ წამოწევა, თუ ცოტა უფრო მოგვიანებით, ან კიდევ უფრო უკეთესი მანამდე. ეს ხომ არის საკითხი, რომელზეც უნდა იმსჯელოს ქვეყანამ და მით უმეტეს უნდა იმსჯელონ კანონმდებლებმა. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ონლაინ კაზინოები ზოგან საერთოდ აკრძალულია, ზოგან სათამაშო ბიზნესიც არ არის ლეგალური და ზოგან არსებობს გონივრული რეგულაციები. თავისთავად ის მონაცემები, რომ ქვეყნის ბიუჯეტზე ორჯერ მეტი ბრუნვა აქვს წელიწადში ამ ბიზნესს. მონაცემები, რომ 500-დან 800,000-მდე ადამიანი ჩართული არის და თამაშ დამოკიდებულია. ის 800,000-ზე თამაშ დამოკიდებულია ამ ქვეყანაში, ტყუილია ეგ. არა, როგორ არის ტყუილი? ეს არის მონაცემები. თამაშ დამოკიდებული მეც ვარ, სულ ტელეფონში რაღაცებს ვთამაშობ, მაგრამ ეს არაფერ შუაში არ არის. ჩვენ საუბრობთ აზარტულ თამაშებზე. არა, 800,000 კაცი შეუძლებელი ამ ქვეყანაში ფულს აგებდეს. უბრალოდ მაგდენი ხარ. კარგი, მაშინ დამოკიდებული იყოს. არა, ბრუნვა ხომ ოფიციალურია. კარგი, ოფიციალურ, კარგი, თქვენ არ გჯერათ, რომ 800,000 ადამიანი ამ ქვეყანაში თამაშობს? არა, მე მაგის კი არ მჯერა. დამოკიდებული როა და ლუდომანი როა 800,000 მაგის არ მჯერა, თორე ისე სტატისტიკა ახლა მეც ყველას გვითამაშია, ხო? ყველას გვითამაშია, ხა ადამიანები ვართ. რავი, ჩვეულებრივად ადამიანები ერთობიან 10 ლარი რო ვიღაცამ ითამაშოს და 20 ლარი. დაიჯერებდით იმ შემთხვევაში ოფიციალური რეესტრი რომ არსებობდეს, აი მაგალითად ოფიციალური რეესტრი რომ კონდეს შინა, ხო, შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუ ფინანსურ სამსახურს, ხო, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურს, სწორედ
მასზე არის საუბარი, რომ შესაძლებელია სწორედ აი ამ რგოლმა გააკონტროლოს ქვეყანაში ვინ თამაშობს და ვინ არა და ასაკობრივი ცენზი როდესაც დაწესდება გააკონტროლებენ იმასაც, რომ ექნება თუ არა არასრულწლოვანს ბუნებრივი არ ექნება შესაძლებლობა ითამაშოს. ოფიციალური მონაცემი რომ იყოს, იმას ხომ დაუჯერებდით? არა, დაჯერებაზე არ არის, თქვენი შეიძლება მჯეროდეს უბრალოდ 800,000 ლუდომანი არის სისულელე, ანუ ფიზიკურად ვერ იქნება. ქვეყნის მოსახლეობის 12 მილიარდი ლარი წელიწადში ბრუნვა, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება, ორმაგდება, 32 მილიარდი. ანუ თუ ზოგადად ადამიანები არ არის, მაშინ ეს მითხარით. რასულაში, ანუ წარმოიდგინეთ, თამაში არის ადამიანის. მოდი, ემა, დავალაგოთ. თუ თქვენ არ ჯერათ, არსებობს ლუდომანია. ადამიანები, რომლებიც თამაშზე არიან მანიაკალურად დამოკიდებული და ისინი საკუთარ თავს იუბედურებენ. ხო, არსებობს ასეთი? ანუ აღიარებთ, ლუდომანია არის დაავადება, რომელიც აუბედურებს ადამიანს. დამოკიდებულება ზოგადად არ ამხოლოდ თამაშზე, ნებისმიერ რამეზე. არა, ჯანსაღი დამოკიდებულება. ნებისმიერ რამეზე, ისეთი დამოკიდებულება, რომ შენ უბრალოდ რაღაცის გარეშე ვერ ძლებ, უკვე არის ცუდი და მე, რა ვიცი, ნებისმიერ ადამიანს ვურჩევდი, რომ არაფერზე ასე არ იყოს დამოკიდებულება. ეს ხო ფაქტია. ნახეთ შემდეგი ნაბიჯი. თუმცა ჩევას ყველაფერ გაითვალისწინებს, იმიტომ რომ არიან, ასე ვთქვა, უფრო მყიფე ფსიქიკის ადამიანები. არა, მე მასე არ უყურებ ამის. ეს არასწორია ჩემი აზრით. მოდი სხვანაირად შევხედოთ ამას. თამაში არის ადამიანური. ჩვენ სულ თამაშობთ, ბავშვები რო იბადებიან, თამაშობენ, ხო? თამაშით იზრდებიან, თამაშით სწავლობენ, თამაშით ერთობიან. თამაში ადამიანურია, გესმით? ფულზე თამაშობენ? ვაიმე, ფეხბურთი მითამაშია მთელი ბავშვობა, ან ფულზე, ან პურმარილზე, ან არაფერ, ან რაღაცაზე. რა პრობლემა ამაში, რომ ადამიანები რაღაცაზე თამაშობენ? სისტემატიური ხასიათი ქონია, დამოკიდებული ყოფილ ხართ ამაზე. მე ახლაც დამოკიდებული ვარ ფეხბურთზე, უბრალოდ ვერ ვთამაშობ, მაგრამ ვუყურებ სხვებს. ანუ ეს არაფერ შუაში არ არის ამასთან, გესმით? ანუ ადამიანები არიან, რომლებიც თამაშით ერთობიან. და ბევრი ადამიანი ასეთი, ანუ ადამიანთა დიდი ნაწილი თამაშებით ერთობა. მერე? ადამიანთა უდიდესი ნაწილი, ვინც თქვენ თქვით იმ 800,000-დან. საერთოდ არ არის ლუდომანი. საერთოდ სხვადასხვა ზოგი ერთობა, ზოგს მოგება უნდა და ზოგადად რავი ფიქრობს, რომ 10 ლარი რო აქვს, ნუ სიტყვაზე ურჩე 10 ლარი 30 რო კონდეს იმ საქმეს გააკეთებს დღის გასაკეთებლადაც და 10-ად ვერ აკეთებს. ამიტომ ფიქრობს, რომ კაი, შეიძლება 10 წავაგო, მაგრამ იქნება 30 მოვიგო. ანუ ძირითადი ნაწილი ამისი არის სრულიად უწყინარი. ჩვენ რაზეც საუბრობ და რის გამო თამაშობთ? აი, როგორ ამბობთ, თუ კი ოფიციალური სტატისტიკა არ გვაქვს, რამდენი ადამიანი თამაშობს, მაშინ საიდან გვაქვს ინფორმაცია, რა არის თუ არა ძირითადი ნაწილი დამოკიდებული, ან შესაძლებელია ძირითადი ნაწილი სწორედ თამაშ დამოკიდებულია. აი, ამას როგორ ვადგენთ, მითხარით? არა, ნუ არ ხდება, ადამიანთა საზოგადოება ასე არ ფუნქციონირებს, ემა. ანუ უბრალოდ არ არის ასე, რომ ადამიანები ვინც ერთხელ შედიან კაზინოში ან სადღაც, ან ტოტალიზატორში ან სადღაც, ისინი არ არიან ლუდომანები. იაგო, მოდი ამ საკითხს ასე შევხედოთ. ოფიციალური მონაცემებით ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ შეფასებებით კატეგორიები შესაძლებელია ახლა არ გამოგვადგეს, მით უმეტეს რომ ეხაზე ვკამათობთ. ვკამათობთ იმაზე, რომ ამ საქმე, ამ პრობლემას უნდა მიეხედოს თუ არა? რა პრობლემას? თამაშ დამოკიდებულებას. არა, რასაკუთრებაა, მილიონი პრობლემა ამ ქვეყანაში, ამ ქვეყანაში არსებობს აი ჩასეული პრობლემების, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეს პრობლემა. გესმით, იმიტომ რომ ადამიანები ნებაყოფლობით საკუთარ ფულს, სადღაც ითამაშებენ თუ არ ითამაშებენ. ეს არის ახლა ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა, როცა სიღატაკაში იხოცება ხალხი. არ გაგიგიათ, რომ ადამიანები იმდენად მძიმე მდგომარეობამდე მიდიან თამაშ დამოკიდებულების გამო, რომ ზოგჯერ ამის გამო მიდიან? ზოგჯერ ეს, ასე ვთქვათ, სუიციდის შემთხვევებსაც კი იწვევს. აი, გინახავთ, შეხვედრი ხართ ასეთ ოჯახს, გისაუბრიათ ასეთ ადამიანებთან? მე ყველანაირ ადამიანებს ვიცი. მე მაგალითად წლების განმავლობაში სააკადის მოედანზე მხვდებოდა ქალბატონი, რომელიც მხოლოდ იმიტომ ითხოვდა ზამთარში, სიცხეში, სიცივეში, ქარში, წვიმაში, არ ვიცი, უბედურებაში, მოწყალებას მთელი დღის განმავლობაში ეშინოდა თამაშ დამოკიდებული შვილის, რომელიც მას აიძულებდა, რომ მოწყალება, ასე ვთქვათ, ემათხოვრა ქუჩაში და სახლში თამაშისთვის ფული მიეტანა. და სხვა რამისთვის რომ მიეტანა, დალევისთვის რომ მიეტანა, განსხვავება იქნებოდა. ეს ხო მაინძალადობა იქნებოდა. ვიღაც ადამიანს მათხოვრობას რო აძალებ, მოძალადე ხარ. შეიძლება სასმელის გამო აკეთებ ამას. ან თამაშის გამო, ან მილიონის სხვა რაღაცის გამო. ამის გამო ახლა ფიზიკურად ხარ დავიწყებთ, რომ ლოთობასთან ბრძოლის პროგრამა და მისი შლალკანონს ხარ შემოვიდოთ. მილიონი პრობლემა აწუხებს ადამიანებს. კი ბატონო, თუმცა ამ შემთხვევაში სულ სხვა რამეა დამოკიდებულება ალკოჰოლის მიმართ და დამოკიდებულება აზარტული თამაშების მიმართ. იმიტომ რომ
ორივე ძალიან მძიმეა. მოდი ვაღიაროთ, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთი წუთი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჯერ ეს ერთი ალკოჰოლური სასმელების რეკლამა მე როგორ რეკლამირება მე როგორც ვიცი გარკვეულწილად არის შეზღუდული. ისიც ვიცი რომ არასრულწლოვანებზე ალკოჰოლის გაყიდვა არ ხდება ისევე როგორც თამბაქოს ნაწარმის, იმიტომ რომ ისიც ძალიან მავნე არის და მათზე დამოკიდებულება შესაძლებელია ასე ვთქვათ დამანგრეველი აღმოჩნდეს განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, ხო? რატომ არ შეიძლება ამ ტიპის შეზღუდვები არსებობდეს მაშინ როდესაც რეკლამ თუნდაც რეკლამირებასთან დაკავშირებით, აი მაგალითად ორი წლის განმავლობაში ჩვენი შვილები სწორედ ინტერნეტის საშუალებით მონაწილეობდნენ ონლაინ გაკვეთილებში, ხო? როდესაც ჩემი შვილი აი ინტერნეტში შედიოდა ან რაღაცა მასალის მოსაძიებლად, ან თუნდაც ერთვებოდა რამდენი ვირუსული ვიდეო მინახავს, რომელიც მას მოუწოდებდა რომ ონლაინ თამაშებში ყოფილიყო ჩართული. ეს ხო ცდუნება რომ თითქოს და ხოლმე ცდუნებებით არის ახსოვს. მესმის, მაგრამ ჩვენ ხომ ამას ხელი არ უნდა შევუწყოთ ხელი. ნახე, ყველაზე საშიში, ჩემი აზრით, აი ყველაზე საშიში რასაც ადამიანებს შეიძლება მოუწიოთ ურთიერთობა არის ელექტროენერგია. ნებისმიერ აი მისი ელექტროენერგიის მავთულს ხელი რომ მოკიდო, მოკვდები. ბავშვის დიდით პატარაც. ყველა ოთახშია გაყვანილი. უამრავი აგერ ნახეთ რამდენი მესმის, მაგრამ მე რომ ახლა ყოველ დღე აქ რეკლამას ვატრიალებდი რომ მოკიდეთ ამ ვავთულს და თქვენი ყველა ოცნებები ახდება, მოკიდეთ ამ ვავთულს. ერთხელ შესაძლებელია მართლაც ვიღაცა მოკიდოს, იაგო. არა, რაშუაშია. არა, როგორ რაშუაშია? ნახეთ. ჩვენ ხო ბავშვებს თავიდანვე ვასწავლეთ როგორ უნდა იურთიერთობონ ელექტროენერგიასთან, ისე როგორ ცეცხლთან, როგორ საფრთხეებთან, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია საფრთხეებად, როგორ იურთიერთობონ. ხوار ვკრძალავთ ელექტროენერგიას, ცეცხლს ხوار ვკრძალავთ. შესაბამისად ჩვენ ვასწავლით. ვასწავლით როგორ უნდა მოიქცნენ. მე ზოგადად იმაშიც არ გეთანხმები თქვენ, რომ თუმცა იქ სადაც მაგალი ჯაბოა, ჩვენ გვინახავს გამაფრთხილებელი წარწერები, რომ ფრთხილად სიცოცხლისთვის საშიშია. მაგრამ აზარტულ თამაშებზე როდესაც საუბრობთ, მსგავსი გაფრთხილება ჩვენ არ გვინახავს. იმიტომ რომ არ არის აზარტული თამაში ისეთი საშიში, როგორც ელექტროენერგია ფიზიკურად. ანუ საერთოდ სხვადასხვა, საერთოდ არ წარმოადგენს თქვენ, რაც თქვენ საფრთხეზე მელაპარაკებით, მე საერთოდ არ გონია საფრთხე. ადამიანის თავისუფალი არჩევანია. ვიღაც ადამიანი ასეთი იქნება. ჩვენ ადამიანები რაღაცებზე არიან დამოკიდებულები. ეს მათი ცხოვრებისეული არჩევანიც არის. და იმის გამო რომ ჩვენ არ მოგწონს რაღაცა და თავის თავს ვიღაცა აზიანებს. ამის გამო სხვა ნორმა მე რატომ იკძალოთ თამაში? მე მიყვარს თამაში, გესმით? ანუ ის კერო ლუდომანი კერო ვარ კაცო. მიყვარს თამაში. ფიზიკურად სულ სხვადასხვა რამეთუ თამაშობ, როცა დრო მაქვს. რა ვიცი, ტოტალიზატორშიც მითამაშია. მოგურც გითხარით, ფეხბურთშიც მითამაშია. ეგრეთ წოდებულ მაზიანზე. ასრული ადამიანი ხარ. ბავშვობისთვის რატომ უნდა იყოს ხელმისაწვდომი? არა, რა პრობლემა? ბავშვობაშიც მითამაშია ფეხბურთი მაზიანზე. მთელი ბავშვობა ასე თამაშობდით. ეს ჩვენი ცხოვრებისეული ცხოვრების ნაწილი იყო. ან თავისი აზარტი აქვს. ზოგადად აზარტი საერთოდ არ არის ცუდი. აზარტული ადამიანები ავტომატურად გამოაცხადოს ცუდ ადამიანებს. ნებისმიერ რამში, საქმეში, აზარტი თუნდაც სპორტულ თამაში არის საქმე, ეს მინდა მითხრათ. კარგი, ამ საქმის შედეგი მაშინ რა არის? აი, გაჩნია როგორ თამაშობ. გაჩნია როგორ თამაშობ. არიან ადამიანები, რომლებიც კარგად თამაშობენ და იგებენ, არიან ადამიანები, რომლებიც ცუდად თამაშობენ და აგებენ. დამოკიდებული ადამიანი მანიაკალურად დამოკიდებული ხარ რაღაცაზე. შენ უკვე ვეღარ იქნები კარგი მოთამაშე. და მაშინ სადღაც ეს ზღვარი, ასე ვთქვათ, კეთილგონიერ მოთამაშესა და მანიაკალურად თამაშის დამოკიდებულ ადამიანს შორის. წარმოიდგინეთ ადამიანის. რატომ არის თქვენი საქმე? იმიტომ რომ 32 მილიარდი არის ბრუნვა. იმაზე მეტი ვიდრე ქვეყანაში აქვს ვაჭრობის სექტორს, იმაზე მეტი ვიდრე ქვეყანაში აქვს სამშენებლო სექტორს. ესე გადავკეთეთ. კაი ყოფილა თამაში? კარგი ყოფილა. ანუ ლასვეგასში ბევრად მეტი იქნება. მაგრამ ამის გამო ლასვეგასში ინგრევა თუ კარგია. მონაკოში ბევრად მეტი იქნება, მაგრამ რომ ცუდი ქვეყანაა. ანუ ამის ესე გამოცხადება, რომ ეს რაღაცა ცუდია და აპრიორი ბოროტება, მასე ხო ასე იქნება. და იქ ადგილობრივი მოსახლეობა არის, ის ძირითადად ტურისტებზე არის. ხო, ტურისტულ მიმზიდველობას ცუდი გვინდა. და ერთიც ჩვენ საუბრობთ არა ლენდ, ანუ მიწის რეალურ კაზინოებზე, ჩვენ საუბრობთ ონლაინ თამაშობებზე. როგორ არა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იქ შესაძლებელია გარკვეული შეზღუდვები არსებობდეს ბოლოს-ბოლოს 14 წელს ბავშვს რომ დაინახავენ არ როგორ შეზღუდვაა? წარმოიდგინეთ. და არ მიუშვა. მე როგორ გუნდში ჩავწერო ონლაინ კაზინოები, შეიძლება ამოვარდეს მილიონი. რამდენი უნდა შეზღუდო? ინტერნეტს თუ არ გამითიშავ, ხო ვითამაშებ? როგორ შეიძლება? ეს არის წმინდა წყლის პოპულიზმი, რაც ეს ღარიბაშულობა თქვა, თორე შეუძლებელია ამის აკრძალვა. საქართველოს ქართულ კომპანიებს თუ გააკონტრებს სხვასთან, სხვაგან გადავა ეს ფული. უბრალოდ ფიზიკურად სხვა ქვეყანაში დარეგისტრირებენ და მაინც ათამაშებენ იმერ. კარგი, მოდი ახლა სხვა მხრიდან შევხედოთ. ადამიანები, რომლებიც არ მუშაობენ, რომლებიც მუდმივად თამაშობენ, არიან თამაშს დამოკიდებულები, საკუთარი შემოსავალი არ აქვს, შესაბამისად უწევთ მუდმივად ვალების აღება. გინახავთ ხო ბევრი ასეთი ადამიანი ხარ? რამე უცხოს ხო? ისეთი ადამიანი ნახავს თამაშის გარეშე სამდგომარეობაში რო არის? ღარიბი ქვეყანა ვართ.
და ბევრი ადამიანი ასე გონებს თამაში ადამიანებს კი ბატონო ხარიბ ქვეყანაში აი ასეთი დამოკიდებულება და ილუზიები იმისა რომ დღეს თუ არ გაუმართლა მოდი ხვალის ესხებს ფულს და იქნებ ხვალ დადოს და ხვალ მაინც გაუმართლოს აღარიბებს თუ არა ასეთ ადამიანებს არიან თუ არა ეს ადამიანები ის შრომის უნარიანი რესურსი ჩვენი ქვეყნისა რომლების ჩართვაც რეალურ ეკონომიკურ საქმიანობაში ქვეყანას უფრო მეტ სიკეთეს მოუტანდა აი მაინტერესებს შედეგი რა გვაქვს რომ ონლაინ თუ ზოგადად აზარტული თამაშების ბიზნესს აქვს წელიწადში 32 მილიარდი ბრუნვა. ეს რაიმეში ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე აისახება? 600,000 სოციალური დახმარების მიმღები ყავს, სიღარიბე იზრდება ქვეყანაში, კიდევ 600,000 ხელისუფლებას თხოვს, რომ მოდი რა, მეც მჭირდება შენი დახმარება და ხელგამოწვდილია, 800,000 პენსიონერი ყავს და თქვენ კი არ გჯერათ, მაგრამ უხეში გათვლებით 500,000-ზე მეტი ადამიანი არის თამაშ დამოკიდებული. აი, რაში კონვერტირდება დაუშვათ ის, რომ ეს ბიზნესი ქვეყანაში რომ ყავის ამაზე ვთანხმდებით. ემა, უბრალოდ მე საერთოდ მეგონა რომ სხვა თემაზე მოვდიოდით, ამიტომ ფიზიკურად მონაცემები არ მომიძებნია. არ მეგონა რომ თქვენ ასეთი დამოკიდებულება გექნებოდეთ ამ საკითხის მიმართ. მე არც 32 მილიარდის ბჯერა, არც 500,000 იმისი, რა ქვია, რასაც ახლა ლუდომანის ზოგადად და ზოგადად ამას ხვანერად უყურებ, მაგრამ დღეს უბრალოდ სხვა თემაზე მოვედი საკამათოდ, რომ ზოგადად ის ციფრები, რასაც მეუბნებით, რომ გაგიბათილოთ ამისთვის, არ ვარ მზად, ახლა ძებნას ხوار დავიწყებ. უბრალოდ არ მჯერა, რომ ეს ასე იქნება. ფიზიკურად არ არის ეს ციფრები სწორი და უბრალოდ სხვა ტიპის გადამოწმება ჭირდება. ოფიციალური მონაცემები. არა, არ არის სწორი, ფიზიკურად არ არის. ამ ქვეყანაში მცხოვრობ და ვიცი, რომ ყველა რომ ისა რა ქვია, 9 მილიონი მითხარით, ხო? ხო, მაგრამ ხო დათვლადია, იაგო, ყველაფერი როგორც ის 32 მილიარდი. მე შევიდე მერვე ადამიანი ამ ქვეყანაში ლუდომანი და მანიაკი არ არის კათამაშზე. ზუსტად ვიცი, ყველა ამ კაზინოებში წყופილვარ. ტოტალიზატორებშიც ყოფილვარ. ისედაც მითამაშია, ყველანაირი თამაში მითამაშია. მერაბთან ეთერში, მერაბ მეტრეულთან ეთერში ალუდა გუდუშაურს, რომ ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით ინიციატივაზე გირჩი იქნება ნაძვისხე თუ ალვისხე მოუწევს ამ რეალობას გაუსწოროს თვალი, როგორც ჩანს, მისთვის ცნობილი იყო თქვენი ეს პოზიცია სწორედ ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით. აგერ ხო თქვა ეგ ბატონმა ალუდა? აგენ მე და აგენ ბატონი ალუდა, ესენი არ მიიღებენ ამ კანონს. რატომ არ მიიღებენ? აი ესე მგონია. იმიტომ რომ რეალურად არ ადგას ისე მწვავედ პრობლემა, როგორც ეს ადამიანები წარმოაჩენენ ინიციირებისას, თუ როგორც ამ წლების განმავლობაში გავრცელებული ინფორმაციით ხვდებოდით ხოლმე მუდმივად ლობისტების პოზიციას. არა, პარლამენტშიც ბევრი ლობისტია სათამაშო ბიზნესის. როიცოდეთ, ხალხი არის, რომელსაც სათამაშო ბიზნესი არის ჩართული. ამ ხალხს ეს ხალხი იქ იმისთვის არზის საკუთარი ბიზნესი რომ დახურონ და გაკოტრდნენ. გესმით? შეიძლება ეს ხალხი იგზის იმისთვის რომ საკუთარ ბიზნესებს უპატრონონ და სხვისი დახურონ. გესმით? მაგრამ არა ის რომ ყველას იმ შორის საკუთარი თავის დახურონ. ეს უბრალოდ აბსურდია ჩემი აზრით. რაც არ უნდა მიიღებენ ისე რომ იგჯდომ ხალხს ეს მაინც და მაინც არ ეთკინოთ. და ამიტომ ამჯერ ამისი ამ ყველაფრის. და ზოგადად ეს თემა მთლიანად ახლა ჩვენ ამდენი ხანი დრო დავკარგეთ სამგლეში ისეთ პრობლემას რომ ის საერთოდ არ წარმოადგენს პრობლემას. რაღაცა პრობლემა შეიძლება წარმოადგენს თითოეული ადამიანის პრობლემას. ჩვენ ამაზე უფრო ის რომ ვიღაცა რა ლაპარაკეთ უნდა სააკაშვილის თემაზე. თუ ეს თქვენთვის არ არის პრობლემა, ეს სააკაშვილის საკითხი არის თქვენთვის პრობლემა? Ну, რავი, სააკაშვილი და ამას შორის თუ არჩევანი იყოს ლუდომანია. მართლაც? ლუდომანზე არჩევანი. ლუდომანიის სასარგებლოდ, იმიტომ რომ სააკაშვილის ერთი სააკაშვილთან დაკავშირებით მოთხოვნის ერთი, ასე ვთქვათ, პროცესი წება დასრულდა, გულისხმობ მის გადაყვანას სამოქალაქო კლინიკაში და აი ახლა გვესმის მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მას უნდა მიეცეს თავისუფლად მკურნალობის საშუალება. ამ დროს გირჩი გამორჩეული ყველგან გაიძახის ერთი და იგივეს, რომ გაუშვით ეს სააკაშვილის საზღვარგარეთ, გაუშვით ეს სააკაშვილის საზღვარგარეთ. მე-19 საუკუნეში დამთავრდა ადამიანების დასჯა გადასახლებით, ანუ სააკაშვილის ტერიტორიიდან გაყვანას ითხოვთ? ჩვენ რასაც ითხოვს ოჯახი საზღვარგარეთ მკურნალობას, თავის შეტარები თავისუფალ გარემოში, გისოსების გარეშე, ჩვენ ამას ვითხოვთ ერთი თვეა. და არა მხოლოდ ვითხოვთ, არამედ ვიცით, რომ ეს მოხდება. იმიტომ რომ ეს წინასწარ შეთანხმებული თამაშის ნაწილია და ჩვენი ეს მოთხოვნა ცოტათი ირონიულიც არის, ალბათ მიმიხვდებოდით, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს მოხდება მაინც. აი, როდის მოხდება? უბრალოდ ცოტა ხანი თავის დაფასება მიმდინარეობს, მაგრამ საბოლოო ჯამში დაждდება ეს მოთხოვნა. იმიტომ რომ რა მოთხოვნასაც ჩვენ ახლა უყურებთ, მათ შორის ამ მიხელ სააკაშვილის მომხრეებისგან, მოთხოვნას, როგორც ასეც, თავის შინაარსით სისულელია. იმიტომ რომ შინაარსით მას არ გააჩნია, არ არის ამ მოთხოვნასთან ერთად დაყენებული სამართლებრივი გზები. რა გზით უნდა მოხდეს ეს? ან გისოსები стреსავს ადამიანს და ამიტომ თავისუფლებაში უკურნალოდ. იცით რა, ბევრი ადამიანია ციხეში, რომელსაც გისოსები стреსავს.
მაგრამ ეს არ არის საფუძველი იმისი, რომ ადამიანი გარეთ გაუშვან. მე ხო იცით, რომ არა ვარ გულშემატკივარი, ვარი პატიმრობის, ზოგადად არც აკაშვილის პატიმრობის. მაგრამ მეცინება რომ ძალიან არასერიოზულია. იაგო, იმ შემთხვევაშიც კი თუ კი ადამიანმა დანაშაული ჩაიდინა? არა, რასაკვირველია, მოძალადე ციხეში უნდა იჯდეს უბრალოდ ამ სასამართლოს. რომელმაც მიხელ სააკაშვილი გაასამართლა, უბრალოდ ეს უნარი არ გააჩნია. ჩვენ არა ვართ ჯერ მზად იმისთვის, რომ სააკაშვილი გავასამართლოთ. ეს არის შურისძიება და არა გასამართლება. ათასობით ადამიანი გაასამართლა ალბათ ამ რა ვიცი თუნდაც ბოლო 9 წლის განმავლობაში და გამოდის რომ იმ ადამიანების მიმართ ჩადენილ უსამართლობაზე თვალები დავხუჭეთ. ხო, იმიტომ ის ჩვეულებრივი ადამიანები არიან და მე რა ისმენ ციხეში რა მოხდა. პოლიტიკაში წავედი იმის გამო, რომ სასამართლოში სამართალს ვერ სამართალი ვერ ვიპოვე. და ამის გამო უარი ვთქვი, ანუ პროფესიით იურისტმა, რომელსაც მოსამართლეობა უნდა და უარი ვთქვი პროფესიაზე. პროფესია შევიცვალე, იმიტომ რომ პროფესია წამართვეს. ამას ვიძახი სულ ჩემ პროფესიაში. და მოდი მაშინ ყოველს სულ მინიმუმ, მაშინ რა სამართლიანი მიდგომა მაშინ როგორი იქნება, იცით, რომ სულ მინიმუმ აი ახლა ვინც იხდის სასჯელს, ვისაც მისჯილებს, ყოველს უნდა დაუპაუზდეს მაშინ ასე ვთქვათ, პატიმრობა, მანამ სანამ არ გვექნება სამართლიანი სასამართლო და ყოველს საქმე გადაიხედოს. ამიტომაც ვითხოვთ ამნისტიას. ჩვენ თანმიმდევრულები ვართ ამ ნაწილში და ვითხოვთ, რომ ამ ქვეყანაში იმის გამო, რომ სასჯელები 90-იანი წლების მერე კომუნისტებზე უფრო მაღალი სასჯელები გვაქვს. ანუ შეიძლება გაორმაგებულიც კი სასჯელები. ანარქიას მივიღებთ. არა, რა შოშია ანარქია. ჩვეულებრივად, ანუ როგორ არა, რა შოშია, ჩვენ ხო ანარქია. არა, არა, მასე არ არის, ყველაფერს თავის წესები აქვს, მაგრამ თქვენ რასაც მეკითხებით, სხვასთან დაკავშირებითაც უნდა ვქნათო. ჩვენ პოზიცია გვაქვს იქაც, არა ყველა გარეთ გამოუშვათ, მაგრამ იმის გამო, რომ ასეთი სასამართლო იყო, იმის გამო, რომ მაღალი სასჯელები და ასე შემდეგ. ვითხოვთ ამნისტიას. და ვითხოვთ ამნისტიას, ისეთი მნიშვნელოვანი ამნისტიას, ჩვენ მჭირდება მართლა დიდი ამნისტია, რომელიც ორჯერ გავაკეთეთ დამოუკიდებელი საქართველოს განმავლობაში. ერთხელ გააკეთა ჯაბა იოსელიანმა და მეორე გააკეთა ბიზინა ივანიშვილმა. აი ჯაბა იოსელიანმა სწორად რომ ციხის კარი გაუღო ყველა პატიმარს. ჯაბა იოსელიანმა ეს არის ალბათ ჯაბა იოსელიანის მიერ გაკეთებული ყველაზე ადამიანური საქმე. შემდეგ თვითონ აღმოჩნდა ციხეში. გასაგებია, მაგრამ ეს ყველაზე ადამიანური საქმე იყო ჯაბა იოსელიანის, იმიტომ რომ ამ ხალხს საბჭოთა ციხე ჰქონდა მოხდილი და მორალური ადამიანები ვალდებულები იყვნენ გაეთვალისწინებიათ ეს. და ამას იმ დროს მარტო ჯაბა იოსელიანი მიხვდა. შეიძლება არ მოგწონდეს ჯაბა იოსელიანი, ბევრი ცოდვა ჰქონდა ჩადენილი, მაგრამ ამას მიხვდა, რომ საბჭოთა ის ნაჯდომი იყო საბჭოთა ციხეში და ზუსტად იცოდა ეს. მერე ამას მიხვდა ბიძინა ივანიშვილი 2012 წელს და ახლა ისევ უნდა მივხვდეთ. გესმით? ისევ უნდა მივხვდეთ. მაგრამ ახლა ამ ხელისუფლებას ამის მიხვედრის უნარი არ გააჩნია. იმიტომ რომ მაშინ თვითონ უნდა აღიაროს, რომ უსამართლო სასჯელებით იყო ბევრი ადამიანი ციხეში და როდესაც მოდიოდა ბიძინა ივანიშვილი, მაშინ ადვილი იყო ამის თქმა, იმიტომ რომ მიხელ სააკაშვილს ეხებოდა. თუმცა თქვენ ამბობთ, რომ აქამდე საქმე არ მივა, იმიტომ რომ ხელისუფლება და სააკაშვილი გარიგებულები არიან, შეტანხმებულები არიან იმასთან დაკავშირებით, რომ ცოტა ხანი ახვეწინინებენ სააკაშვილს და შემდეგ გაუშვებენ უცხოეთში სამკორნალოდ. მეორე ვერსია რო 6 წელს მოხეხავს. მე მაგის ამჯერა, მე პირველი ვერსიის ჯერა შეიძლება ვწდები და სხვები არიან მართლები. მაგრამ მე ჩემი ვერსია და ამას ვამბობ როგორც ვერსიას და არა ჭეშმარიტებას, ამას სულ ხალხს უსვამ, გონია რომ ძალიან ლოგიკური არგუმენტებით მაგ გამყარებული. თუ ვიღაც ადამიანები ლოგიკას ცემენ პატივს, მაშინ ისინი დაინახავენ, რომ ლოგიკურად ეს მწყობრი ჯაჭვია აწყობილი. შეიძლება ვწდები რაღაცაში და სიტყვაზე ლოგიკური ჯაჭვი მაინც აეწყოს მიუხედავად იმისა, რომ სადღაც შეცდომა. მაგრამ თუ მიხელ სააკაშვილი აღმოჩნდება უახლოესი კვირეების და თვეების განმავლობაში თავისუფლებაზე იქ სადაც იყო, მაშინ ხო გასაგებია, რომ ორივემ ამ ოპერაციის შედეგად, სააკაშვილის საქართველოში შემობრძანების შედეგად, ორივემ პოლიტიკური დივიდენდები მიიღო და მოგება ნახა, ესე რომ ვთქვა. თუ 6 წელი როგორც თქვენ თქვით მოხეხავს, მაშინ შეიძლება ჩემი ვერსია იყოს მცდარი, ან შეიძლება მოხდა ისე, რომ გადააგდეს. ქართული ოცნება სპეციფიური პარტია მოიხსენებათ, არავის არ გაუკვირდება არც ეს. მაგრამ ხო დავინახავთ, იტყვის ვიღაცა რაღაცას და უფრო მეტი გვეცოდინება, იმიტომ რომ ახლა ბევრი ამი არ ვიცით. ახლა მაგალითად ისეთ აბსურდულეს ვერსიას თავაზობენ, რომ დაჯერებაც კი მეუხერხულება. თუ დაინახავთ უახლოეს პერიოდში, რომ მოკლედ არ გამართლდა თქვენი პირველი ვერსია მიხელ სააკაშვილის ქვეყნიდან გაყვანასთან დაკავშირებით, თქვენ იქნებით იმ ოპოზიციონერების რიგებში, ვინც ითხოვს ახლა, რომ სამართლიანი სასამართლომდე მიხელ სააკაშვილის სასჯელის დაპაუზება მოხდეს? არა, ეს უბრალოდ არასერიოზულია. ანუ არასერიოზულია დაპაუზება და ასე შემდეგ. პოლიტიკური გადაწყვეტილებაა მისაღები იმასთან დაკავშირებით, რომ მიხელ სააკაშვილი აღმოჩნდეს იქ, სადაც იყო, რომ ქვეყანაში განიმუხტოს რაღაცნაირად
პოლიტიკური სიტუაცია და რაღაც ხვაზეც ვილაპარაკოთ მე და თქვენ. ხო ვილაპარაკეთ, ნახეთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ბოლო რამდენი წელია ხომ უკვე არ გულაპარაკე ასეთ პრობლემატურ თემებზე. ჩემთვის რა თქმა უნდა პრობლემურ საკითხზე და თქვენთვის თემაზე, რომელშიც საერთოდ ვერ ხედავთ ვერანაირ პრობლემას და შესაძლებელია გარკვეული პოლიტიკური თემების კონკრეტული ადამიანის პრობლემას ხედავ, კონკრეტული ადამიანების პრობლემას, რომელიც დამოკიდებული არიან რაღაცაზე. ისე როგორც ხედავ, ამას ხედავ. ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანის შემთხვევაში. არა, ნახეთ. ამ პრობლემას მე ხედავ ალკოჰოლზე დამოკიდებულების შემთხვევაშიც. მე ამ პრობლემას ხედავ ნარკოტიკზე დამოკიდებულების შემთხვევაში. არც ნარკოტიკები არ არის ასეთ თავისუფალ გაყიდვაში. არც ალკოჰოლი არ არის ასე თავისუფლად ხელმისაწვდომი მოზარდებისთვის. მე რამდენადაც ვიცი არასრულწლოვანებს არც თამბაქოს ყიდვა შეუძლიათ. მე ისმის ხა ვიღაცა სადღაც იყიდება ეგ ჩემი შვილის მიყვებოდა რომ მიწისქვეშა გადასასვლელში პატრული რომ მოეფარება თვალს შესაძლებელია მოზარდს მიყიდონ თამბაქო. ყველა აკრძალული წესით, მაგრამ ამას ხომ არ აქვს მასობრივი ხასიათი. მშობლები რომ ბავშვებს აგზავნიან თამბაქოს არ ყიდიან მაღაზიებში. ხო, რა თქმა უნდა, წაესე წარმოუდგენელია მესმის, მაგრამ იმისათვის რომ ახალ ყველა ოჯახს ნამდვილად ვერ გავაკონტროლებთ. ხო, და ხო ხდები ხო, სხვაგანაა. ჩვენი საქმე არ არის რაღაცეები. რაღაცების კონტროლი არ არის ჩვენი საქმე. მე ამას ვამბობ და არა ის რომ იმითი თამაში შედეგად ადამიანებს პრობლემა არ ექნებათ. როგორ არა, უბრალოდ ეს არ არის სახელმწიფოს საქმე. ეს არ არის ჩემი და თქვენი საქმე, მაგრამ იმ ადამიანის და მისი ოჯახის პრობლემა. ჩვენ თუ მეგობრები ვართ, შევტკივა გული, შეგვიძლია დავეხმაროთ, ურჩიოთ, მაგრამ იმის გამო რომ ერთეულები 1-2% საკუთარ თავს ავნებს რაღაცის გამო. თლიანად ეს პროცესი ხომ უნდა აკრძალოთ. იცით რამდენი რამე შეიძლება საკუთარ თავს დაუშალო და ამის გამო ყველაფერს ხوار აკრძალა. მე ამას ვამბობ თორე და განა არ მესმის რომ ვიღაც ადამიანებს რაღაც პრობლემები აქვთ. უბრალოდ ეს არ არის ღარიბაშვილის საზრუნავი. ღარიბაშვილის საზრუნავი სხვა რამეა. და იმაზე უნდა იზრუნოს და არა იმაზე, ვინ კაზინოში რას ითამაშებს და რამდენს წააგებს. კი ბატონო, არც ის მონაცემი არ გიჩენთ მოკლედ შეკითხვას. 12 მილიარდი. არა, მე მაგის ამჯერა. უკვე ეს ხომ არ იქნებოდა აი მაგალითად. რაღაცა წარმოება ქონოდა, ისეთი წარმოების სფერო ქონოდა ქვეყანაში, ისეთი განვითარებული რომ ამხელა ბრუნვა ქვეყანაში წარმოებას ქონოდა. არა, მე ამჯერა რომ 32 მილიარდია მაგის ბრუნვა, მაგრამ პრობლემა ეგ არ იქნებოდა. არა, მოდი არა ვარ მზად ამ წუთას, უბრალოდ ციფრი მეჩვენება. იმდენად გაბერილად, წარმოუდგენელი გონია. ხო და არ მჯერა მაგისი. ეგ თუმცა წარმოიდგინეთ რომ უფრო მეტიც რო იყოს, უკეთესია და არა ცუდი. გესმით ანუ პირიქით ვუყურებ ამ ისტორიას. ლასვეგასში უფრო მეტია, მონაკოში უფრო მეტია, სადღაც უფრო მეტია, ცუდია თუ კარგია? ანუ ადამიანები მომდიან და შენთან რო ფულს ხარჯავენ. ონლაინ და ასე ვთქვათ მიწის კაზინოებს. იმიტომ იმას რაღაც როგორ არის ტურისტული მიმზიდველობა არსებობს და მანამ სანამ ტურისტი შევა კაზინოში სათამაშოდ ძალიან ბევრი ბიზნეს სექტორში ტოვებს ფულს. მეგობრები ვუყურებთ ფეხბურთს. და ამას მოაქვს ქვეყნისთვის გარკვეული ქვეყანაში გარკვეულ გადასახადებს ტოვებს და ეს არის ბიზნესი, რომელსაც წელიწადში აქვს 32 მილიარდი ბრუნვა. რატომ გადასახადს? რამდე? 200 მილიონს. 200 მილიონს. 200 მილიონს, იაგო. 200 მილიონს. კითხვები არ გიჩნდებათ? როგორ კონტრასტია წარმოუდგენელი. კითხვები არ გიჩნდებათ რომ ანუ 200 მილიონს თუ ტოვებს 32 მილიარდი როგორ არის ბრუნვა? იპარავენ, ანუ ადმინისტრება არ ხდება, მაშინ მოდი ადმინისტრებაზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო, მაგაზეც უნდა ვილაპარაკოთ. მაგრამ მე არ ვარ საგადასახადო ორგანოს შემადგენელი. მაგრამ ალბათ ჩართული მაგაზე რომ ვიზრუნოთ. 200 მილიონი საპარლამენტო განხილვაში იქნებით ხო ჩართული? საპარლამენტო განხილვაში. ეგ არ გავა ჩემი აზრით. ნახოთ, ნახოთ, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ბევრი ასეთი კანონ პროექტი სხვა შეს პარლამენტში უკვე თაროზე. არა, ეს თუ გავა იმ თვალსაზრისით, რომ ვიღაცებს დაკრიშავენ. ანუ სულ ეს მოხდება, თორე უბრალოდ წარმოიდგინეთ მართლა როგორ უნდა აკრძალო ინტერნეტი თუ არ გაგითიშეს, ონლაინ კაზინო მარტო საქართველოსში ხო არ არის? რა მნიშვნელობა აქვს? აი როგორც თქვენ თქვით, ეს ხო ტერიტორიული კუთვნილება არ არის. ავსტრალიაში დავარეგისტრებ კომპანიას და ავსტრალიაში დავატრიალებიებ რულეტკას. საქართველოსთან ითამაშებენ თუ ინტერნეტი ექნებათ. და როგორ უნდა აკრძალო ეს მართლა? ანუ ეს ხო აშკარად პოპულისტური ამბავია, სადაც ყველას ესმის, რომ ამის აკრძალვა ვერ მოხდება, უბრალოდ გული უნდა მოფხანონ ვიღაც ადამიანებს აქ. კარგი, საინტერესო როგორი იქნება მართველი გუნდის პოზიცია. მადლობა იაგო ხვიჩიას.